საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა ამ კამდინარეზე მისი და მისი ოჯახის წინააღმდეგ ოპოზიციური მედიის მიერ მომზადებული სიუჟეტის ანუ სოციალური ქსელით გამოეხმაურა, როგორც მამ კამდინარეზე აღნიშნავს დეკლარაციაში არსებული დეტალიზაციის მიუხედავად შექმნეს სიბინძურე, რასაც ჟურნალისტიკის გარდა ყველაფერი ჰქვია. დინარაძე წერს, რომ ამ სიუჟეტის ერთადერთი მიზანი მის ასაკოვან მშობლებსა და შეშმაძმაზე ფსიქოლოგიური ზემოქმედებაა. Ორმა ფაშისტმა ნოდარ მელაძემ და მაკაჩიხლაძემ, რომლებიც წლებია ჩემს უკანონო შემოსავლებს ეძებენ და გარანტირებულად ვერასდროს იპოვიან, რაც ბუნებაში არ არსებობს, მომდევნო ბინძური ანონსის სიუჟეტი გააკეთეს თერჯოლაში ღვანკიჩი ჩემი მშობლებისა და ძმის კუთვნილ სახლზე, სადაც ისინი ცხოვრობენ. რა დონეზე დაეცნენ ეს ერთი, მეორე მცირე განმარტება. ჩემს დეკლარაციაში ყველა თეთრი შეტანილია, შემოსავალიც, მისი წყაროც და რაც სახლის მშენებლობაში დაიხარჯა, აბსოლუტურად ყველა თეთრი. შარშანწინდელ დეკლარაციაში დეტალურად არის მითითებული კრედიტი ორ ტრანშად. ასევე შარშანდელ დეკლარაციაში რამდენი დავიმატე კრედიტი. შემდეგ საგურამო სახლის გაყიდვის შედეგად მიღებული შემოსავალი და დეტალური განმარტებაც კი გავაკეთე დეკლარაციის შესაბამის გრაფაში, აქედან რამდენიც ჩავხურე კრედიტის ნაწილი და რამდენი მოვახმარე სამშენებლო სარემონტო სამუშაოებს. აი ამ უპრეცედენტო დეტალიზაციის მიუხედავად შექმნეს სიბინძურე, ჟურნალისტიკის გარდა რომ ყველაფერი ქვია. მთავარი პრობლემა კი ის აღმოუჩენიათ, რომ თურმე ღვანკითის საკარმიდამო ნაკვეთის თანამესაკუთრედ ყოფილვარ ჩარჩენილი სადღაც, სადაც დიდი ხნის წინ ამოწერის გამო პირადი ნომერიც კი არ არის თურმე მითითებული. რა სამარცხინო ხალხია, სხვა რომ ვერაფერი, ბოლოს დეკლარაციაში ღვანკითის საკარმიდამო ნაკვეთის დამალვაში დამდეზბრალი. ერთადერთი მიზანი კი ჩემს ასაკოვან მშობლებზე და შეშმაძმაზე ფსიქოლოგიური ზემოქმედებაა. ზუსტად იციან, რომ ჩემზე დიდი ხანია ასეთი მდაბიო ფეიკები აღარ მოქმედებს. ამ ამბავში ყველაზე სევდიანი, თუმცა შეიძლება იუმორნარევიც კი ის არის, რომ მე არასდროს გამიმხელია შემი ძმისა და მშობლებისთვის, რომ დანგრევის პირას მისული ძველი სახლის უკან წლების წინ დაწყებული მშენებლობა ბანკიდან გამოტანილი ორი საკმაოდ დიდი კრედიტით დაჩქარდა, რომელიც 2027 წლამდე უნდა ვიხადო. ამ თემაზე რომ არ ეფიქრა და ენერგიულად, ყოველთვის ვეუბნებოდი, რომ მათი დანაზოგი ძალიან დამეხფარა. თუმცა რა თქმა უნდა, ისიც ისოდნენ, რომ სხვათანხაც გაცილებით მეტი დაიხარჯა. ბედნიერები იყვნენ იმით, რომ მათაც მიიღეს გარკვეული მონაწილეობა სახლის აშენებაში. დეტალები კი კრედიტის რაოდენობის შესახებ აქამდე არასდროს მithkoms, თუმცა არაუშავს მაპატიებენ. მთავარია ის ზუსტად იციან, რომ მათი შვილი და ძმა ყოველთვის ამაყადიულის და უკან მოხედვის არასდროს შეეშინდება. სამივეს ბოდის უხდი, რომ ასეთი ნერვიულობა უწევთ ჩემ გამო. ნაც ფაშისტ ჟურნალისტებს კი ვურჩევ, ვილოცონ მათ ჯანმრთელობაზე.